მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ შაკო მამუკაშვილი, ფოტოვიდეოგრაფი საქართველოდან და დღეს მე წარმოგიდგენთ სავარაუდოდ საქართველოში პირველ DJI Mavic Air 2-ის განყუთვას, ანუ unboxing-ს. რამდენიმე კვირის ლოდინის შემდეგ როგორც იქნა ჩემი ახალი დრონი DJI Mavic Air 2 ჩემთან არის. YouTube-ზე ძალიან ბევრი unboxing-ის ვიდეო დევს, მაგრამ ერთ ქართულსაც შევმატებ. მოდი უკვე დავიწყოთ გახსნა და ვნახოთ რა არის შიგნით. ერთი პატარა სტიკერი საძრობა დაგვავიწყდა როგორც ჩანს. ან ორის. Tadam. პირველი რასაც ხედავთ, ეს არის ჩანთა და პატარა აქსესუარების ყუთი. ჩვენი DJI-ის ყუთი დროებით გვერდზე გადავდოთ და ვნახოთ რა დევს ამ ჩანთაში და ამ პატარა ყუთში. ეს არის ფრთები. ეს მანუალი, თუ როგორ ვაფრინოთ დრონი და თუ ვინმეს დაჭირდება. ასევე კიდევ ფრთები. და როგორც ჩანს, აქ მეტი არაფერი აღარ გვაქვს. და აი ისიც გამოჩნდა ჩვენი დრონი DJI Mavic Air 2. ვიდეოებში უფრო დიდი ჩანდა რა და ძალიან პატარა და კომპაქტურია. ესე იგი ეს არის ელემენტების დამტენი, რომელსაც ვერ გავხსენი. ამაზე შეგიძლიათ 3 ელემენტი დატენოთ. ოღონდ რო თუ ვინმე იყიდით ამ დრონს, პირველად როცა შეაერთებთ ელემენტებს, არ გირჩევთ ამაზე დატენოს, რადგან თავიდან არ აქტიურდება ელემენტები. პირველად ყველა ელემენტი გააქტიურეთ თავისი დამტენით, რომელიც კაბელითვე ერთდება. ეს როგორც ჩანს არის პულტი. წინა Mavic Air 2-თან შედარებით ბევრად დიდი არის და არა მარტო Mavic Air-თან, არამედ სხვა DJI-ის დრონებთან შედარებით დიდი პულტია. მაგრამ როგორც განხილვებში ამბობენ, ძალიან კომფორტულია. ამას უკვე როცა გავტესტავ, მერე უფრო კარგად გეტყვით. ვიზუალურად კარგად გამოიყურება, ხელშიც კარგად ზის, მყარია და ტელეფონიც აი ამ პატარა ადგილში ჯდება. და როგორც ამბობენ, ზევიდან ტელეფონი ძალიან კომფორტული არის და მყარადაც ზის ამ თავის დამჭერში. ხოლო ჯოისტიკები ქვევით მხარეს არის განთავსებული. ნახოთ რა გვაქვს კიდევ. ესე იგი ეს რა არის?
აჰა, ეს არის ND ფილტრები. 3 ცალი ND ფილტრი მოყვება, რომელიც მზიან ამინდში შეგვიძლია გამოვიყენოთ. ასევე მოყვება ელემენტზე ადაპტერი, რომელიც რის საშუალებითაც შეგვიძლია ელემენტი ვაქციოთ power bank-ად. აქ USB კაბელები. დამატებითი ჯოისტიკები თუ დავკარგეთ. USB Type-C. და აქ როგორც ჩანს მეტი არაფერი აღარ არის. შევამოწმოთ კიდე სხვა განყოფილებები, რამე ხო არ დაგვჭა ამოსაღები. არაფერი მეტი აქ არ არის. ახლა ვნახოთ რა დევს ამ პატარა ყუთში. ერთი ელემენტი, დამატებითი. სულ 3 ელემენტი მოყვება, ერთი თვითონ დრონზე არის ამჟამად. ესე იგი კაბელი სატენისთვის და თვითონ სატენი. წეღა როგორც გითხარით, პირველად ეს ელემენტები როცა გექნებათ ეს დრონი, პირველად დატენეთ ამ დამტენით და არა სამ დამტენიანი ჰაბით თუ როგორც ქვია. ეს დამტენი, აქეთ დავდოთ, აქეთ რა გვაქვს, აქ არაფერია. მე მგონი ამაშიც არაფერი არ არის. მოკლედ ეს არის ჩვენი დრონი, თავისი 2 ელემენტით, უბრალოდ 3 ელემენტით, თავისი ახალი პულტით. ასევე მოკლე ინფორმაცია რომ მოგაწოდოთ ბარემ ამ დრონთან დაკავშირებით მონაცემების შესახებ. აქვს 9 ინჩის ზომის სენსორი, ასევე Mavic-ის სერიაში პირველი 4K 60 FPS ვიდეო გადაღება და ასევე იღებს 48 მეგაპიქსელიან ფოტოს. ვიდეოს გადაღება ასევე შეუძლია HDR-ში, ოღონდ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ 4K 60 FPS-ით ვერ გადავიღებთ, გადავიღებთ მხოლოდ 4K 30 FPS-ით, მაგრამ შედეგები რომ ნახეთ ძალიან მაგარი არის ამ შემთხვევაშიც. ასევე შეგიძლიათ გადაიღოთ 8K ჰაიპერლაპსი, ოღონდ ჯერ არ ვიცი ამ 8K ჰაიპერლაპსით შეგვიძლია თუ არა რა ფოტოების შენახვა, რომ შემდგომ უკვე ჩვენ თვითონ ჩვენ გემოზე Lightroom-ში თითოეული ფოტო დავამუშაოთ და ჩვენ თვითონ ავაწყოთ ჰაიპერლაპსი. ნუ რა თქმა უნდა აქვს quick shot-ები და ასევე აქვს გაუმჯობესებული წინა Mavic Air-თან შედარებით ბატარეები. ახლა ამას შეუძლია იფრინოს 34 წუთი. ასევე გაუმჯობესება რაც არის წინა Mavic Air-თან შედარებით არის ის, რომ ბევრად უკეთესი კავშირი აქვს. მას შეუძლია გაფრინდეს 10 კილომეტრზე და ტელეფონზე გადმოგცეს გამოსახულება Full HD-ში 1080-ში. რა ძალიან მაგარია, ამას ქვია OcuSync 2.0 თუ რაღაც ასეთი. რაც აქვს კიდევ ერთ-ერთი კარგი არის focus track-ი, ანუ ობიექტს, რომელსაც მონიშნავ, იდეალურად მიყვება. ნუ იდეალურად არა, რა თქმა უნდა, აქვს მინუსები, მაგრამ ძალიან კარგად მიყვება და ძალიან ბევრ წინაღობას კარგად უმკლავდება და ცდება. ახლა ასევე გაჩვენებთ პირველ Mavic Air-სა და Mavic Air 2-ის ზომაში სხვაობას. ეს არის ჩემი პატარა ძველი, უკვე ძველი წითელი Mavic Air-ი და ზომაში ასე გამოიყურება. კი ბატონო, ოდნავ დიდია Mavic Air 2, მაგრამ საგანგაშო არაფერი არ არის. მშვენიერი ზომა აქვს, თუ მკითხავთ მე. ასევე განახებთ პულტების შედარებას.
ზომაში აშკარად დიდი სხვაობაა. მით უმეტეს ამას რო ამოვწევთ, უფრო დიდი ხდება და მაგრამ როგორც ამბობენ, კომფორტულია. რაც შეეხება ფრთებს, მოდი გავშალოთ და ერთ პატარა ინფორმაციას კიდე მოგაწვდით ფრთების შესახებ. მოკლედ ფრთებს რაც შეეხება. ამ ორ ძრავზე თუ შეხედავთ, აქ აქვს ორი თეთრი რაღაცა ზოლი რკალისებული. ამ ორ ფრთაზე უნდა დააყენოთ ისეთი ფრთა თუ პროპელერი, რომელსაც აქვს ესეთი ნიშანი მრგვალი თეთრი თუ რა ვერცხლისფერია, არ ვიცი. ამ ორ ფრთაზე უნდა დააყენოთ ესენი. ხოლო ამ ორ ფრთას არ აქვს ეს ნიშანი, უბრალოდ შავი არის და ამ უბრალოდ შავზე უნდა დააყენოთ ეს ფრთა. მოკლედ მეგობრებო, დავაყენე ფრთები და საბოლოო ჯამში ასე გამოიყურება. გიმბალის დამცავი ჯერ არ მომიძვრია, ამას მერე მოვაძრობ, როცა უკვე ავაფრენ, ასე ვთქვათ. სულ ეს იყო, მინდა გითხრათ და იმედია მოგეწონებათ. ეს იყო ჩემი პირველი unboxing ვიდეო. ცოტას ნერვიულობდი კიდეც. პირველი შემთხვევა არის, როდესაც მე ვლაპარაკობ კამერაში და არა ვინმე სხვა. და ამის მერე ვეცდები, რომ უფრო დავხვეწო მსგავსი სტილის ვიდეოები, ასევე სხვა სტილის ვიდეოები. თუ მოგეწონათ, დაგვალაიქეთ და ასევე გამოიწერეთ ჩვენი არხი YouTube-ზე. მადლობა, კარგად იყავით.